Рамдани надкуяри конда зуят гамсахурдия свин мисца са парламенто комиссия скандалури членеба. Ориве членеба са абсолютно сашибилеба. Та гамо-гамо мавали членеба и пошедали би дики. Кападиос неба стру сосотория сайто таркопила из и кофевода грозношила член савачу член даубанета надкуяри по эрхаде. Зуят гамсахурдия с гарда цолебис бурус и тмоцули сакмелям тавари китхором мель чуд мейцелия басура уцемелиям. Кролуба тутит колоба. Са парламенто комиссия муку араэрти членеба миего мачорис პიროვნების განაც რომელიც კოლობის ვერსიას ადასტურებს კომისიის წევრები მოწვის ვინაობას არ ასახელებენ თუმცა კურიერმა მისი ვინაობის დადგენა შეძლო და ინტერვიუ წაიღო. ზვიად გამსახურდიას მომხრე რომელმაც პირველი პრეზიდენტის ნეშტი გროზნოში გადასვენების შემდეგ ნახა ირწმუნება რომ გამსახურდიას ერთი კი არა ორი ნატყვიარი ჰქონდა. ამ ფაქტს თავად გამსახურდიას უახლოესი გარემო უარყოფს მათ შორის დაცვის წევრებიც თუმცა სოცო თორიამ კომისიისთვის მიცემული ჩვენება დღეს კურიერთან საუბრისას გაიმეორა. ორივე ჩვენება აბსოლუტო სასიკვდილო იყო. ახალი დეტალი საქართველოს პირველი პრეზიდენტის გარდაცვალების საქმეში სწორედ ის მეორე ნატყვიარია, რომელზეც ზვიად გამსახურდიას აქტიური მომხრე სოსო თორია საუბრობს. თორია ამტკიცებს, რომ გარდაცვალებიდან დაახლოებით თვე ნახევარში გროზნოში გადასვენებული ზვიად გამსახურდიას სხეული მხოლოდ მან, დუდაევების ოჯახის ახლობელმა და უცნობმა ჩეჩენმა პათანატომმა ნახეს. თორია აცხადებს, რომ სწორედ ამ დროს შეამჩნია მეორე ნატყვიარი გამსახურდიას ყელზე. Та тит როგორ დავადე რა გამომავალი ჭრილობა იყო შედარებით დიდი უკან ესე იგი ფუძის ძვალთან ახლოს სოსოთორია ვერსიის დონეზე ცოფელ ძველ ხიბულაში მცხოვრებ იმ ოჯახის ბრალეულობაზე საუბრობ სადაც ზვიად გამსახურდია გარდაიცვალა რაც შეეხება დევნილი პრეზიდენტის გარემოცვას თორია მიიჩნევს რომ ისინი დააძინეს ისეთ სიტუაციაში მაინც მასპინძლების და ამათ იმედზე არ უნდა ყოფილიყო მეტი სიხშირე და ალბათაა. მაგრამ თვითონ ეს ოპერაცია ისე მომზადებული, მაინც დააძინებდა და რასაც უსვამთ. სოსოთორიას ვერსიას კატეგორიულად უარყოფს ზვიად გამსახურდიას დაცვის ერთ-ერთი წევრი. ბაჩუკი გვანცელაძე შეუმჩნევლად სპეცოპერაციის ჩატარების შესაძლებლობასაც გამორიცხავს და მეორე ნატყვიარის არსებობასაც. გვანცელაძე ერთ-ერთი იყო იმ რამდენიმე ადამიანთან ერთად, ვინც გარდაცვლილი ზვიად გამსახურდია პირველმა ნახა. სწორედ მან განბანა სხეული და დასაკრძალად მოამზადა. არ დავისარდა უძინებივად და არავით არის სპეცოპერაცია იქ არ მომხდარა. ჩვენო დაძნებული ყოფილიყავით ჯერ ერთი გასროლის მას როგორ გავიგონებდით და მეორე ისე უცებ შიგნით როგორ შევარდებოდით 3-4 ჰაჰა ყველაზე დიდი 5 წამის განმავლობაში ხო ჩვენ რო დაძინებული ყოფილიყავთ ამიტომ აქედან გამომდინარე მე ვამბობ რომ ეს არის აბსურდი ჩვენ სავაჩვი ჩვენ დაუბანეთ და ნატყვიარი იყო ერთადერთი ხოლო რაც შეეხება იმას სოსოთორია რასაც ამბობს რომ მეორე ნატყვიარი ქვევით ქონდაო ჩვენ არ დაგვავიწყდეს ერთი რაღაცა ეს ადამიანი ბატონის ზუიად იმყოფებოდა 40 დღე მიწაში გამსახურდიას პირადი დაცვის წევრი იმ ინფორმაციასაც უარყოფს თითქოს გროზნოში გადასვენებული პრეზიდენტის ხელთან თორიას გარდა ოჯახის წევრი მა არავინ მიუშვეს. გვანცელაძე ვარაუდობს, რომ თორია ამთებით სპეკულირებას ცდილობს. უნდა რაღაცნაირად დაინტერესება და აჟიტირება მისი პიროვნებიდან გამომდინარე. რაღაცას აპირებს, ალბათ ვიღაცას რაღაცა ინტერესებს პოლიტიკაში მოსვლა ან ვიღაცასთან რაღაცა რო წინა პლანზე წამოვიდეს. 1993 წლის 31 დეკემბრის ღამის შემდეგ, როდესაც ზვიად გამსახურდია გარდაიცვალა მისი ცხედარი სოფელ ძველ ხიბულაშიც და მოგვიანებით დაკრძალვამდე სოფელ ჯიხაშკარშიც საკმაოდ ბევრმა ადამიანმა ნახა. ყელზე ნატყვიარს ვერც ერთი მათგანი ვერ იხსენებს. აქედა ამ მხარეზე იყო გასული. ასე ამ ყურის იმერ აქედა მაგრამ მეორე მხარეს. რათა არა ეს არ არის ამ მხარეს. აქეთ ამ მხარეს იყო უფრო ქვევით მორწმული ტყვია ნატყვიარი ეტყობოდა და აქეთ ამ მხარეს უფრო მაღლა იყო გამოსული. მომხდარის კიდევ ერთ დეტალზე ამ სოფლების ცხოვრებლები საუბრობენ. საქართველოს პირველი პრეზიდენტის გარდაცვალება სამეგრელოში კვლელობების სერია მოყვა. მანქანაში ჩაცხრილეს 3 ადამიანი, მათ შორის მანუჩარ და თენგო ზარანდიები. ჩამოააშორეს. გამოძიებაში მიყავდათ ეს საქმე და ჩამოააშორეს ჩემი შვილი. მოკლეს. ჯიხაშკარში ზარანდიების სახლში დღემდე ხელუხლებელია ის ადგილი, სადაც ზვიად გამსახურდია იყო დაკრძალული.